ელი საუბრობდა ბიზნეს კონტაქტის პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ გამოშვებას. საბანიერო ფონდი წელს ბიზნეს გამზადებულ საინვესტიციო პროექტებს შეთავაზებს. ამის შესახებ ფონდის ხელმძღვანელმა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე განაცხადა, რომელიც საქართველოს დამსახურებელთა ასოციაციის ორგანიზებით გამართა. მე ახლა ვისარგებლებ შემთხვევით და შეგახსენებთ, რომ აქამდე საბანიერო ფონდი ინიციატივას საინვესტიციო პროექტებთან დაკავშირებით უშუალოდ ბიზნესისგან იღებდა. ახლა კი მზა პროექტების შესამუშავებლად ფონდში შესაბამისი დეპარტამენტი უკვე შექმნილია და ფუნქციონირებს. პრეზენტაცია იქნება, ვთქვათ, გარკვეული ანგარიში 2016 წლის თუ რა პროექტები განხორციელდა საპარტნიორო ფონდის მიერ, რა იგეგმება 2017 წელს და ასევე ერთ-ერთი პროექტი, რომელიც არის სტარტაპ საქართველო, ამ პროექტის პრეზენტაცია იქნება. სტარტაპ საქართველოს ფარგლებში უკვე დაფინანსდა დაახლოებით 150-ზე მეტი, ასე ვთქვათ, ბიზნეს იდეა. ეს საინვესტიციო, ასე ვთქვათ, კაპიტალმა შეადგინა 6 მილიონზე მეტი, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და მომავალ წელსაც, ამ წელსაც ველოდებით, რომ ასე ვთქვათ, გაიზარდოს ეს დაფინანსება და ეს შეხვედრაც ამას ემსახურება, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ბიზნესს, თუ რა საშუალებები, რა სარგებელი შეიძლება ქონდეთ ამ წელს. წელს ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ თვითონ შევქმნათ ბიზნეს პროექტები. ანუ ის სფეროები, რომელიც ქვეყნისთვის არის მნიშვნელოვანი და სტრატეგიულად აუცილებელი, ის რეგიონები, სადაც სახელმწიფო ფიქრობს, რომ უნდა მოხდეს სწრაფი განვითარება, მოსახლეობის იმ რეგიონებში უფრო მეტად დასახლება, ამ რეგიონებისთვის, ამ სფეროებისთვის ჩვენ შევიმუშავებთ ჩვენ თვითონ ბიზნეს პროექტებს, ჩვენ თვითონ დავდებთ ყველა იმ მაჩვენებელს, რომელიც ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ბიზნესის და ჩვენ მივაწვდით ბიზნესს და ვეტყვით, რომ აბა ვინ ამზად ამ ბიზნესში შემოვიდეს. პრიორიტეტები ალბათ ჩვენ დავწერთ იმ სფეროებში, ეს არის სოფლის მეურნეობა, ეს არის სამშენებლო სექტორი, ეს არის ტურიზმი, სასტუმროების მშენებლობა, გადამამუშავებელი მრეწველობა, შედარებით ნაკლებად ვართ ენერგეტიკაში, იმიტომ რომ ეს საკმაოდ აქტიური და საინტერესო სფეროა შიდა თუ გარე ინვესტორებისთვის და სხვა. მე ვფიქრობ, რომ შეიქმნება ეს დეპარტამენტი, გარკვეულად რამოდენიმე თვე მას დაჭირდება კვლევებისთვის. ალბათ წლის მეორე ნახევრიდან ჩვენ შეიძლება ასეთი პროდუქტები, ჩვენი ბიზნეს პროექტები შევთავაზოთ ბიზნესს. ედ მუვი გახლავთ სტარტაპი, რომელიც მოსიარულე რეკლამას ყიდის. უფრო კონკრეტულად ბრენდირებული